საქართველო-რუსეთის ომის მეოთხე წილისთავი ქალაქშიც აღინიშნება, რომლის ოკუპაცია ომის პერიოდში 33 დღე გაგრძელდა. საომარი მოქმედებებისას ფოთში 12 ადამიანი დაიღუპა, 87 კი დაშავდა. ახლა პირდაპირ ეთერში ვთავთ ფოთს და იქიდან ჩვენ კორესპონდენტი ლაშა ზარგინევა ისაუბრებს იქ დაგეგმილი ღონისძიებების შესახებ. ლაშა, ისმენთ. სოფო, თვითმართველობის მიერ დაგეგმილი ღონისძიების შემდეგ აქ უკვე მოდიან ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები, რამდენიმე წუთის კოალიცია ქართული ისნების მხარდამჭერები და თავად ამ კოალიციის ფოთი მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ეკაბესელია მოვიდნენ დიდების მემორიალთან. მან ყვავილებით შეამკეს მემორიალი, დაანთეს სანთლები 8 აგვისტოს ფოთში დაღუპულთა სულების მოსახსენიებლად და 8 აგვისტოს ფოთში განვითარებული მოვლენების შეაფასეს. ჩვენ ახლა საშუალება გვაქვს ეკაბესელიას პირდაპირ ეთერში შეხვდეთ და აგვისტოს მოვლენების შეფასება ვთხოვთ. ქალბატონო, ეკა, როგორ შეაფასებთ 2008 წლის აგვისტოში განვითარებულ მოვლენებს? უპირველეს მინდა მიუსამძიმრო ყველა დაღუპულ გარდაცვლილს ოჯახს, ყველას აბსოლუტურად სამწუხაროდ. ფოთში იყო ასევე დიდი მსხვერპლი, 12 ადამიანი იყო გარდაცვლილი. ყველა ამ ოჯახს კიდევ ერთხელ უსამძიმრებ და განსაკუთრებული პასუხისგებლობა უნდა იგრძნოს ხელისუფლებამ და განსაკუთრებული ყურადღება უჭირდება ამ ოჯახებს ჩვენგან. ეს იქნება ჩვენი ვალდებულება, რომ ეს ოჯახები არ დარჩნენ ყურადღების, მზრუნველობის, თანადგომის, მათი თკბილის განცდის და განაწილების და გაზიარების გარეშე. მე ვაპირებ, რომ ამ შუნკვდარი დედების რამდენიმე ოჯახი მაინც მოვინახულო, მათ პირადად მიუსამძიმრო და გამოვხატო ჩემი განსაკუთრებული გულისკივილი და თანაგრძნობა მათ მიმართ. ის დღეები იყო უმძიმესი საქართველოს, იყო უმძიმესი ფოთისთვის. ეს იყო დღეები, როდესაც მთელი ქვეყანა შეაზანზარა მართლაც ამ უმძიმესმა და მოულოდნელმა აგრესიამ. ფოთმა იწვნია, ძალიან კარგად ახსოვს ეს ფოთელებს, მარტო ერთ-ერთი პირველი მართლაც თავმის შედეგი და რამდენიმე გარდაცვლილი ადამიანი იყო სწორედ პირველსავე დღეს. და ის დღეები ალბათ ძალიან დიდ ხანს დარჩება, როგორც მოუშუშებელი ტკივილი. ერთადერთი რა ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ გარდაცვლილი ოჯახებისთვის, ეს არის, რომ ჩვენ მოვიხადოთ ქედია მათ წინაშე, იმიტომ რომ სამშობლოსთვის თავგანწირვა ამას დიდი არაფერი არ არის ადამიანისთვის. ქართველმა ეს ყველაზე მძაფრად იცის, რას ნიშნავს. უნდა მოვეფეროთ ამ ოჯახებს, არ უნდა დავტოვოთ ყურადღების გარეშე. მე რამდენიმე ოჯახის წარმომადგენელი შემხვდა ამ დღეებში და სამწუხაროდ მითხრეს ის, რომ ისინი არიან მიტოვებული ხელისუფლებისგან უყურადღებოდ. ძალიან უჭირთ ამ ოჯახებს, სირცხვილია ეს, იმიტომ რომ არ უნდა იგრძნოს არც ერთმა ოჯახმა, რომ ხელისუფლების ყურადღების გარეშე დარჩნენ ისინი. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ქვეყანაში მშვიდობა იყოს, რომ არასოდეს არ მოხდეს ის ფოტოში მოხდა და ყველაფერს გავაკეთებთ, რომ ამ ოჯახებს, რომელთა შვილების სამშობლო შეეწიდნენ, მოვეფეროთ. მათი ტკივილის გამზიარებლები ვიყოთ, მათი პრობლემები გადაწყვეტაში მოვეხმართ. ეს ხომ აი შეგვილია, რომ უთანაგრძნონ და იგრძნონ მათ, რომ ჩვენ მუდმივად ვართ აი ამ გასტაში, რაც მათ აქვს. აი ეს მინდოდა დღეს გამომეხატა გულწრფელად ყოველგვარი პოლიტიკური რაღაცა კამპანიისა და არის გარეშე უბრალოდ ჩემი და ჩვენი მხარდამჭერების პატივისა და ქედის მოხრა აი ამ ადამიანებს, ვინც სამშობლო შეეწირა. და მე არ მინდა ვილაპარაკო იმ სიმძიმეებს, რომელიც ახლავს ამას, მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, უნდა იგრძნოს ხელისუფლებამ, რომ ამ ოჯახების მიტოვება არ შეიძლებოდ უყურადღებოდ. მაგრამ ეს ჩვენ უნდა გავაკეთოთ, ჩვენ ყველა ერთად უნდა მოვეფეროთ აი ამ დედებს, მეუღლეებს, მათ დარჩენილ შვილებს და არ ვაგრძნობინოთ, რომ ჩვენ არ გვახსოვს ისინი პირიქით. სულ ჩვენი მხედველობისა და ზრუნვის არეალში უნდა იყვნენ და კიდევ ერთხელ უსამძიმრებ ყველას, ვისაც ყავს გარდაცვლილი აი ამ აგვისტოს დღეების გამო. დიდი მადლობა, ქალბატონო ეკა. მე შეგახსენებთ, რომ აქ რამოდენიმე წუთში უკვე მოვლენ ქრისტიან დემოკრატები, მათ შემდეგ კი ახალი მარჯვენები და ისინი პატივს მიიღებენ 8 აგვისტოს ფოთში რუსული აგრესიისგან დაღუპული ადამიანების ხსოვნას. დიდი მადლობა. პირდაპირ ეთერში ფოთიდან ლაშა ზარგინავა საუბრობდა. მე შეგახსენებთ, ფოთის ცენტრში ომში დაღუპულთა ობელისკთან 11 საათიდან დაიწყეს შეკრება დაღუპულთა ოჯახის წევრებმა, ადგილობრივი ხელისუფლების, ფოთის პორტისა და საზოგადოების წარმომადგენლებმა. ფოთის მუზეუმში კი დღეს ექსპოზიცია გაიხსნა, რომელიც დღემდე უცნობ ფოტომასალა შეიცავს და აქამდე დაღუპულთა ოჯახებში იყო დაცული.